გადაცემის მთავარი პარტნიორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. ნიჭიერის პარტნიორია გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტი. თანამედროვე განათლება თანამედროვე უნივერსიტეტში. გადაცემის სპონსორია ტრიჟელანია. ასობით რეცეპტი და მხოლოდ ერთი მაიონეზი. გადაცემის სპონსორია ზედაზენის ლიმონადი. ზედაზენი, შეიგრძენი, ქართული გემო. ნიჭიერის გამარჯვებულს გადაეცემა აპარტამენტი ბათუმში, საინვესტიციო კომპლექსში კალიგრაფი ტაუერსი. ნიჭიერის ინტერნეტ პარტნიორია ლიდერმეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. ნიჭიერის პარტნიორია ნიტა, ავეჯის, ხარისხისა და დიზაინის საუკეთესო გარანტი. ნიჭიერის მედია პარტნიორია პრაიმ ტაიმი. პროექტის პარტნიორია ფილიპ მარტინს ჯორჯია, თმის მოვლის ორგანული ბრენდი. ნიჭიერის რადიო პარტნიორია ფორტუნა და არდაიდარდო. ნიჭიერის მედია მხარდამჭერია ინოვაციური ვებ პლატფორმა ფორტუნაჯი. ინფორმაცია, მუსიკა და გართობა ერთ სივრცეში. იმედია დარჩება უკან და რაც თავარია, იმედია დასრულდება 2021-ში ეს ორწლიანი პანდემია, რომელმაც ძალიან დიდი ზიანი მიაყენა. ნახეს ასწაულები. მეტეს მასში, როდესაც ამ ახალ წელს ხვდები სწორედ ასეთ შესანიშნავ ხალხთან ერთად. ნამდვილად და